ტიხრული მინანქრის ხელოვნება უძველესი დროიდანაა ცნობილი. მინანქარი მეტალისა და გამდნარი შუშის კავშირია. ეგვიპტელები ოქროს, ვერცხლის ან სპილენძის ამოღრმავებულ ფირფიტებს ძვირფასი ქვებითა და შუშით ავსებდნენ. მინანქარს აკეთებდნენ ჩინელებიც და რომაელებიც. ქართულ ხელოვნებაში ძირითადად ტიხრული მინანქარია ცნობილი. არსებობს აგრეთვე ტვიფრული მინანქარი, ანუ ეს ჩვენი ხატებიც არის შესრულებული მთლიანად დაფარული სივრცე მინანქრით და არსებობს ტვიფრი, ანუ ეს რას ნიშნავს, რომ არის ჩაღრმავება ან ვერცხლში ან ოქროში და შიგნით კეთდება ეს მინანქარი. ტიხრული, აი რაც უფრო ჩვენთვის არის დამახასიათებელი, ვცდილობთ რაც შეიძლება ბევრი ფენა გამოვწვათ, ანუ უფრო მაღალი ტიხარი გვაქვს. ანუ ბევრ ფენას რო წვა უკვე შედგენილი ფერი შეგიძლია იხმარო და უფრო სერიოზული იყოს. ტიხრული მინანქარი კლასიკური ტექნიკის მიხედვით ოქროზე, ვერცხლზე ან სპილენძზე კეთდება. ფირფიტის დამუშავების შემდეგ უკვე ტიხრით იწყება მუშაობა, რომ შეექმნას ნახატი. ფიქსირდება სპეციალური წებოთი, რომ უბრალოდ მივიტანოთ ღუმელამდე, რომ გამოიწვას 150 გრადუსზე. მე უკვე იწყება ფერით მუშაობა. ხელთ ფენას ვიღებ და ვაგებ, სადაც გვინდა დაახლოებით იმ ტერიტორიაზე, ესე ნაზად. ბოლო ეტაპი არის უკვე გაპრიალება. ასე მზადდება ულამაზესი სამკაულები, ხატები, ჯვრები და სხვა მრავალი ნაკეთობა. პროცესი საკმაოდ შრომატებადია, რადგან ძირითადად ხელით კეთდება. აი მთლიანად ქვევითაც ნახეთ, აი აქ სუტიხრულია, მაგრამ მთლიანად ჩასმულია ტვიფრში ეს ყველაფერი, ხო? გამოყენებულია როგორც სქელი ტიხარი, ასევე წმინდა ტიხარი. და უკვე არის ქანდაკება. ქოლგა, აქ დასაკიდი აქვს თავისი, ხო? რაღაც უკვე დიზაინერი, ეს არის სპილენძი, სპილენძზე გაკეთებული მინანქარი და ვერცხლის რაღაცა ნაწილები. აი ეს არის უკვე ტვიფრული მინანქარი გამოყენებული გარშემო, აი ეს არის ფილიგრანი ზევიდან, ანუ სახე აქვს მინანქრის და შიგნით არის ტიხრული მინანქარი უკვე ფონად. ეს ვერცხლია ფილიგრანი გაკეთებული.